ქართველი კანონმდებლები და დიპლომატები კიდევ ერთხელ ავრცელებენ ინფორმაციას საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებში დაგეგმილი მასშტაბური რუსული სამხედრო წვრთნების შესახებ. კავკასია 2012-ის ჩატარება სამხრეთ ოსეთსა და აფხაზეთშია დაგეგმილი. ინფორმაცია ამის შესახებ საქართველოს პარლამენტმა და საგარეო უწყებამ უკვე მიაწოდეს საერთაშორისო ორგანიზაციებს. საკანონმდებლო ორგანოში აცხადებენ, რომ აუცილებელია დასავლეთი ინფორმირებული იყოს ამ მოვლენის შესახებ, რადგან რუსეთის მხრიდან აგრესიული პოლიტიკა კვლავ გრძელდება. მით უმეტეს, რომ აღნიშნული წვრთნები საქართველოში ჩასატარებელ არჩევნებამდე დაახლოებით ერთი თვით ადრეა დანიშნული. მას შემდეგ რაც ინფორმაცია გავრცელდა ამ წვრთნების შესახებ, ჩვენ პრესერად დავიწყეთ ჩვენი პარტნიორების დეტალური ინფორმაციების მიწოდება, როგორც აღმასრულებელი ხაზით, ამ საგარეო საქმეთა სამინისტროს ხაზით, ასევე საპარლამენტო ხაზით, და ბუნებრივია გრძელდება მუშაობა ჩვენ პარტნიორებთან ამ მიმართულებით. ჩვენი დამოკიდებულება ძალიან მტკიცე, ჩვენ როგორც ჩვენ დიპლომატებთან მუშაობთ, ასევე ვაკვირდებით უსაფრთხოების სისტემას და გარემო საქართველოსში, საქართველოს ფარგლებს გარეთ, და ეს მუშაობა გაგრძელდება ბუნებრივია. მინდა გავხსნა 2008 წლის წვრთნები, რომელიც იყო კავკასიის, და ამის შემდეგ ეს არის პირველი ფართო მასშტაბიანი წვრთნა, სადაც თითქმის მთელი შეიარაღებული ნაწილები შეერთ ფედერაციის ღებულობენ და მათთან ერთად კოორდინაციის რეჟიმში იქნება ოკუპირებული ტერიტორიებზე მყოფი ნაწილები. ეს კიდევ ერთხელ მიანიშნებს, რომ ხდება რაღაც ტრის გამოძებნა მათი მხრიდან, აქედან გამომდინარე პოლიტიკა, აგრესიის პოლიტიკა, რომელიც ფედერაციის მხრიდან გრძელდება.